გავედით ლაივზე. ტრადიციულად 1-2 წუთი მოვიცადოთ, სანამ სიგნალი მივა ჩვენს მაყურებლამდე, ჩვენი Facebook გვერდის ერთგულ მომხმარებლამდე. დღევანდელი თემა განსაკუთრებით აინტერესებს იმ მშობლებს, ვისაც უყვართ ხელოვნება, ალბათ ან ყავთ ბავშვი, ვისაც აქვს მეტყველების განვითარების შეფერხება. იმიტომ რომ საინტერესო საკითხი იქნება განხილული. როგორ უნდა გამოვიყენოთ, ასე ვთქვათ, ხელოვნება განსაკუთრებით ხატვა იმ ბავშვებთან, ვისაც აქვთ მეტყველების არ მქონე ბავშვებთან, ან ვისაც აქვს მეტყველების განვითარების ესეთი საკმაოდ გამოხატული შეფერხება. როგორც ვახსენე, დღევანდელი ჩვენი თემა არის მეტყველების არ მქონე ბავშვებთან კომუნიკაციის დამყარება ხატვის საშუალებით და გაგაცნობთ ჩვენ სტუმრებს, პრინციპში ერთგული მაყურებელი ალბათ კარგად იცნობს უკვე ქალბატონ კეთლინ დირის, რომელიც არის რეაბილიტაციის ფსიქოლოგიის დოქტორი და მაგ ჯორჯიას კონსულტანტი. თამთა სამიშვენი, რომელიც არის ჩვენი ერთგული თარჯიმანი, ასეთ შემთხვევაში და სხვა შემთხვევებში არის მშობლის სკიურის, ესე ვთქვათ, მთავარი წამყვანი ხოლმე და მაგ ჯორჯიას ფსიქოლოგი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის ალბათ ჩვენთვის და ლეკუნა ჯაპოშვილი, რომელიც მუდმივად თარგმნის ჩვენთვის ჟესტურ ენაზე. მე გახლავთ ნინო ლომიძე, მაგ ჯორჯიას ფსიქოლოგი ასევე და დღეს ვიქნები, ესე ვთქვათ, წამყვანის როლში. ეხლა რო გადავიდეთ, ესე ვთქვათ, უკვე გავიდა 1-2 წუთი და რო გადავიდეთ თვითონ საკითხის განხილვაზე. ყველამ კარგად ვიცით, რომ სტატისტიკაც ამას გვიჩვენებს, რომ დღესდღეობით ძალიან ბევრი ბავშვი არის, ვისაც აქვს მეტყველების განვითარების შეფერხება, საერთოდ არ მეტყველებს. ეს შეიძლება იყოს განპირობებული ბევრი სხვადასხვა მიზეზით. და ამ მიზეზების ჩამოთვალაზე დიდ ყურადღებას არ გავამახვილებთ ამ მომენტში. თუმცა ისიც გასათვალისწინებელი არის, რომ ყველამ კარგად ვიცით, რომ მეტყველება არის კომუნიკაციის ერთ-ერთი მთავარი საშუალება ჩვენთვის. და იმ ბავშვებს, ვისაც აქვთ მეტყველების განვითარების შეფერხება, ან მეტყველება საერთოდ ძალიან დაბალ დონეზე აქვთ განვითარებული, რა თქმა უნდა, მათთვის კომუნიკაციის დამყარებაც რთულდება. ასეთ შემთხვევაში მნიშვნელოვანი ხდება, რომ კომუნიკაცია ბავშვებთან დავამყაროთ, ასე ვთქვათ, სხვა გზით. და ამისთვის ერთ-ერთი ძალიან ეფექტური საშუალება არის ხელოვნების თერაპიის საშუალებით, ანუ მარტივად რო ვთქვათ, ხატვის ამ კონკრეტულ შემთხვევაში ხატვის საშუალებით შეგვიძლია ძალიან ეფექტურად კომუნიკაციის დამყარება. ეს როგორ უნდა მოხდეს, ამაზე უფრო დეტალურად, ასე ვთქვათ, და რა სარგებელი აქვს ამაზე უფრო დეტალურად ქალბატონი კეთლინი გვესაუბრება. Kathleen, I did a small introduction about the language delays and importance of communication and also the how if the child don't have language, how we can communicate with other ways. So, yeah, please, if you. Great. Yes, thank you, and thank you for having me back. Not all children are able to express themselves using complex verbal means. And children in general have a need to connect. All humans have a need to connect to each other. So what we need to do is find other ways to communicate with children. And that's really what I wanted to talk about today. So one of the ways that we can connect, and that's really what I think of language is doing, is connecting with people, expressing feelings and emotions. So one of the ways we do that is through art. მოგესალმა ქალბატონი კეთლინი, მადლობა გადაგვეხადა კვლავ მოწვევისთვის და რა თქმა უნდა მეტყველება ბავშვებზე, როგორც ნინომ მათ აღნიშნა შესავალ ნაწილში, ბავშვებს ყველა ბავშვს შესაძლოა არ შეეძლოს აი რთული კომპლექსური აზრების და ემოციების გამოხატვა მეტყველების საშუალებით, თუმცა მეორე მხრივ ბავშვებს ისევე როგორც საერთოდ ყველა ადამიანს სჭირდება, რა თქმა უნდა, კავშირის დამყარება, ურთიერთობა შემოყოფებთან. ამიტომ დღევანდელი ჩვენი ჩართვაც ეძღვნება სწორედ იმას, თუ რა არის ის სხვა გზები, სხვა საშუალებები, რომელთა დახმარებითაც შესაძლებელია, რომ მათ გამოხატონ საკუთარი აზრები თუ ემოციები და გაუზიარონ გარშემოყოფებს და გაამყარონ მათთან არსებული კავშირები.
When people hear that a child is nonverbal or does not communicate verbally, they often think of a child with autism spectrum disorder. And certainly there are some children with autism who do not speak, who are nonverbal, but they are not the only ones. There's actually a wide group of disabilities that can impact language. მინდა აღნიშნო, რომ როდესაც ადამიანები იგებენ აი მეტყველების არქონას, იმას რომ თქვა ბავშვი ბავშვს არ აქვს ვერბალური უნარები განვითარებული, ხშირად პირველი რაც თავში აზრად მოსდით არის აუტიზმის სპექტრის აშლილობა. თუმცა მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ ეს არ არის მხოლოდ ერთადერთი თქვა განვითარების ერთადერთი დარღვევა, რომელსაც თან ახლავს თქვა მსგავსი სირთულეები, ცალკე დიდი ფართო კატეგორია არსებობს, რომელიც სრულებით არ არის დაკავშირებული აუტიზმთან, მაგრამ განაპირობებს აი მეტყველებასთან დაკავშირებულ სხვადასხვა სირთულეს. Just because a child isn't verbalizing doesn't mean they aren't trying to communicate. Kids communicate in a lot of different ways, and spoken language is only one part of this. აქვე მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ თუ კი ბავშვი არ მეტყველებს, ანუ სიტყვების საშუალებით არ ამყარებს კომუნიკაციას, ეს სრულებით არ ნიშნავს იმას, რომ ის არ ცდილობს ან არ მიმართავს კომუნიკაციას. იმიტომ რომ კომუნიკაციის დამყარების ძალიან ბევრი სხვადასხვა გზა არსებობს და აი ეს სიტყვებით კომუნიკაცია უნდა გვახსოვდეს, რომ არის უბრალოდ ერთ-ერთი მათგანი. So some of the ways children can communicate can be very subtle, depending on their physical abilities, and they require you to pay attention to small changes or movements that they make. Other times, it can be very obvious. And I often say this to parents, if you have ever seen a child have a meltdown in the middle of a public place, your child or somebody else's, you know very well that they are trying to communicate with you. Აი კომუნიკაციის სხვადასხვა გზებზე და საშუალებებზე როცა ვსაუბრობთ, მნიშვნელოვანია ვთქვათ, რომ ეს საშუალებები ზოგჯერ ძალიან ისეთი ნატიფია, შეიძლება რთულად შესამჩნევია, ეს შეიძლება იყოს რაღაც მცირე მოძრაობა, ამიტომ დაკვირვებას მოითხოვს გარშემოყოფების მხრიდან, რომ დავაფიქსიროთ და დავინახოთ რეალურად ეს კომუნიკაციის ცდელობა. გარკვეულ შემთხვევებში კი ეს კომუნიკაცია არის ძალიან ადვილად აღსაქმელი და შესამჩნევი და როდესაც ამ თემაზე ვსაუბრობ, ხშირად მშობლებისთვის მომყავს ეგრეთ წოდებული ტანტრუმის მაგალითი, ეს ტერმინი ალბათ უკვე ბევრს ხსმენიათ, როდესაც განსაკუთრებით თქვა საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილას ბავშვი მართავს ტანტრუმს, ესეც კომუნიკაციის ასე ვთქვათ ფორმა, საშუალებაა და რა თქმა უნდა ის თვალში საცემი და ადვილად აღსაქმელი და შესამჩნევია ყველასთვის. ხო, ანუ ამ ქცევით ცდილობს ბავშვი რაღაცა კონკრეტულის თქმას, გამოხატვას. There's also this thing that happens with children who are about 2 years old, and you can recognize they are trying to convey communication before they have words, and they scream in this very high-pitched way that just makes you want to shudder and run away. And I often think about this because while it's annoying to people, the truth is you have to recognize that this child is finding new ways to get their needs met. ასევე ალბათ ყველა იცით რომ მცირეწლოვანი ბავშვების შემთხვევაში თქვა 2 წლამდე ბავშვები რომლებსაც შეიძლება რომლებიც ჯერ სიტყვებს ვერ იყენებენ არ იციან სიტყვების გამოყენება კომუნიკაციას ამყარება ხშირად ყვირილის საშუალებით ეს ყვირილი ზოგჯერ არის ძალიან ხმამაღალი ძალიან შემოწუხებელი მშობლებისთვის და გარშემოყოფებისთვის თუმცა ამის გაცნობიერებაც მნიშვნელოვანია რომ ესეც არის ფორმა ბავშვი ეძებს კომუნიკაციის სხვადასხვა ფორმას There's been a lot of new research out on creativity and using creativity as a way to bridge communication. And I think this is particularly interesting for children who are nonverbal. არსებობს უკვე არაერთი კვლევა, ანუ კვლევის მონაცემი კრეატიულობასთან, ანუ ეგრეთ წოდებულ შემოქმედებით აზროვნებასთან დაკავშირებით და იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ შეიძლება ეს შემოქმედებითი აზროვნება, ზოგადად ეს კრეატიულობა გამოვიყენოთ აი ამ კომუნიკაციის დამყარებისთვის და განსაკუთრებით
როგორც ეს შესავალ ნაწილშიც ითქვა, დიდ მნიშვნელობას, აი ეს დიდი მნიშვნელობა ამ ხელოვნების და კრეატიულობის გამოყენებას ენიჭება სწორედ იმ ბავშვებისთვის, რომლებსაც შეიძლება ეს ტრადიციული, თქვათ, მიტყველების გზით უჭირდათ კომუნიკაცია. And the research shows that creativity, using creative things like art, allows children to express a much wider variety of emotions than they do in other ways, including in language in early years. So they don't have to have a meltdown in the middle of a public place. They have other options for expressing their emotions before they reach that point. და ეს კვლევა რომ ახსენეთ, მაგალითად ერთ-ერთი რაზეც მიუთითებს კვლევის მონაცემები არის ის, რომ აი ამ კრეატიულობის ახალისება, ამ ხელოვნების ფორმების გამოყენება კომუნიკაციისთვის ეხმარებათ ბავშვებს, აძლევს საშუალებას გაცილებით ფართო, ასე ვთქვათ, შესაძლებლობას აძლევს და გაცილებით მეტი რამის თქმის გამოხატვის საშუალებას აძლევს, ვიდრე ეს თქვათ ტრადიციული ფორმებით არის, თქვათ მიტყველებით არის შესაძლებელი. ანუ ახსენა ქალბატონმა კეთილმა, თქვათ ემოციური აფეთქება შეიძლება ბავშვს არ დასჭირდეს და უпроსტად თავიდან აირიდოს ეს ემოციური აფეთქება, იმით რომ აი ამ ხელოვნების საშუალებით გამოხატოს თავისი ემოციური მდგომარეობა. კი ბატონო, ერთ კომენტარს გავაკეთებ. ჩვენ ამ ლაივში პრინციპში ყურადღებას ვამახვილებთ ხელოვნებას და კონკრეტულად ხატვაზე კომუნიკაციის დამყარების მიზნით, მაგრამ ასევე ბევრი ვინც ანუ ის სპეციალისტები ვინც მუშაობენ ბავშვებთან, ვისაც აქვთ შფოთვითი აშლილობები, მაგალითად ემოციური სფეროს სირთულეები, ისინიც ანუ ბევრი დამადასტურებული საბუთი არის, რომ ამ მიმართულებითაც ისე ვთქვათ, კარგად მოქმედებს ძალიან ბავშვებზე და ემოციური სირთულეების მქონე ბავშვებთან ეს არტ თერაპია, ესე ვთქვათ, ძალიან ეფექტური არის. თუმცა ახლა ამ შემთხვევაში უფრო კომუნიკაციის კუთხით უსვამთ ხაზს. I made small comment because art therapy is people finding useful with children who have like emotional issues as well. But now we are focusing more on communication, but with children who have like emotional difficulties, it is also very effective. It is very effective. I think art is underutilized as a way to support children for both their emotions, their moods, and different ways to communicate. There are many different benefits to using art with kids. ქალბატონ კეთილი ეთახმება ნინოს კომენტარს, ნამდვილად მე მივიჩნევა, რომ ხელოვნების გამოყენება არ ხდება სათანადოდ იმ მასშტაბითაც არის შესაძლებელი, როდესაც საუბრობ ბავშვების გუნება-განწყობილების, ემოციური სირთულეების, რაც ნინომ ახსენა, ან თუნდაც კომუნიკაციისთვის და ძალიან ბევრნაირად შეიძლება მისი გამოყენება, რომ ბავშვებმა მიიღონ სარგებელი. So what you were talking about, Nino, is often an area of art that we use called art therapy, where it's used as a way to manage moods and behavior. I think that is a side effect, a positive side effect of using art and creative means to communicate. So when you're using it for language, it still gives that benefit of helping kids to feel more in control and to help regulate their mood. და აქვე ნამდვილად გეთანხმებია, რომ ეს თქვათ არტ თერაპია გამოიყენება პირველ რიგში, ნუ ემოციების და თქვათ ქცევის სირთულეებთან გასამკლავებლად, თუმცა როდესაც ხელოვნებას ვიყენებთ კომუნიკაციისთვის, ახლა რაზეც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, აი ამასაც აქვს თავისი გვერდითი ეფექტი, დადებითი გვერდითი ეფექტი, იმიტომ რომ თავისთავად ეს კომუნიკაციის მიზნით ამ ხელოვნების გამოყენება უკვე ნიშნავს იმას, რომ ბავშვს ეძლევა საშუალება, რომ მეტი კონტროლი იგრძნოს საკუთარ ემოციებზე და აი ეს ემოციური, ასე ვთქვათ, ემოციური თვალსაზრისითაც ბევრ სარგებელს იღებს, ანუ ეს დადებითი ეფექტიც აქვს. Yeah, in psychology and actually in occupational therapy and speech therapy, we use these terms such as sensory integration, which talks about bringing multiple senses together, touch, vision, smells, and sensory regulation, which allows kids to have a little more control. So there are just, I could go on and on, but there are so many positive effects from art.
ანუ აი ხელოვნების დადებით შედეგებზე უამრავი რამის თქმა შეიძლება, ხო ძალიან აღარ განვავრცობთო, მაგრამ ერთ-ერთი ვთქვათ არის ასეთი ტერმინი, რომელიც შეიძლება ჩვენ ბევრს მენელსაც ეცნობა, რომელსაც ფსიქოლოგები ნოოკუპაციურ თერაპევტები იყენებენ, ეს არის სენსორული ინტეგრაცია, რაც გულისხმობს სხვადასხვა არხიდან მიღებული შეგრძნებების ინტეგრირებას და სენსორული და მათ ვთქვათ რეგულაციას, აი ამ თვალსაზრისითაც ეს ხელოვნების სხვადასხვა აქტივობა, რომლებზეც დღეს ვისაუბრებთ, არის ძალიან სასარგებლო. კი ბატონო, შეკითხვა მექნება, ჩვენ ხა ვახსენეთ თქვათ ოკუპაციური თერაპევტები, ართ-თერაპევტები და ასე შემდეგ სხვა სპეციალისტები. მაგრამ ჩვენ შემთხვევაში ხა მნიშვნელოვანი ალბათ რომ ვინ იქნება ის, ვინც ამ კომუნიკაციის დამყარებას შეეცდება ბავშვთან არტის, ანუ ხელოვნების საშუალებით, ხო, ხატვის საშუალებით. პირველ რიგში ალბათ მშობლები. და რა ტიპის რეკომენდაციები უნდა მივცეთ, ანუ როგორ უმეტესად ხა მშობლებმა არ იციან, ხო, თქვათ როგორ გამოიყენონ ხატვა კომუნიკაციის მიზნით ბავშვთან. და როგორ აი რა ხერხებს ვასწავლით, ასე ვთქვათ, რომ როგორ შეიძლება გამოიყენონ ეფექტურად. Kathleen, like our primary audience, we talked about specialists, but now our primary audience is like parents who need to use the art with their children, and recommendations like how they can use the art, because it's most likely most of the parents do not have like information about that. So any tips like how they can use art? Absolutely. And it does not have to be anything big or fancy. The first thing parents often say to me is, I'm not an artist. They're sort of embarrassed to do art, even with their own children in their own, small home. And what I say is, this isn't about you. And when you are a parent, it is about your child. So pick up the pencil. ნამდვილად გეთანხმებიო, ძალიან ხშირად და აქ უნდა გვახსოვდეს, რომ არ არის, როდესაც ვსაუბრობთ ხელოვნებაზე, ახლა ჩვენ, როდესაც ამაზე ვსაუბრობთ, აქ არ იგულისხმება რაიმე ესეთი განსაკუთრებული შედევრებზე არ ვლაპარაკობთ. პირველი ფრაზა, რასაც ხშირად მე პირადად მშობლები მეუბნებიანო, არის ის, რომ მე არა ვარ, თქვათ, ხელოვანი, ან მხატვარი და ბევრს უხერხულება, თუნდაც საკუთარ შვილთან, თქვათ, აი ამ ხელოვნების ამ ხატვით თუ გაფერადებით თუ ასე შემდეგ, ამ აქტივობებით რომ დაკავდეს, მაგრამ მე რომ ეს არ არის შენ არ ახარ ხა ამ სიტუაციაში მთავარი არის ბავშვი და ამიტომ ხა როგორც მშობელი, ანუ მეორე ხარისხოვანია ხო ამ შემთხვევაში მშობელი, წამყვანი არის ბავშვი და ამიტომ მოუწოდებო რომ მიუხედავთ იმისა, რომ შეიძლება არ გჯერათ, არ ფიქრობთ, რომ ხელოვანი ბრძანდებით, მაინც ღირს იმ ფანქრის აღება, ხო? ეს როგორც ერთ-ერთი მაგალითი. It's also important to remember that this isn't about making great art. No one's asking you to be an artist. It's about using art to communicate. So it's just a mechanism for being able to talk with your child. კიდევ ერთხელ, რომ აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ თქვა მშობელმა ამ ბავშვმა რაიმე ესეთი შედევრი შექმნან, აქ საუბარია იმაზე, რომ როგორ გამოვიყენოთ ხელოვნება იმ კომუნიკაციის მიზნით, ბავშვთან კომუნიკაციის მიზნით. Art exists on a spectrum, just like autism does. So no one expects you to be any one thing. You just give your best effort in trying to communicate with your child, and that's good enough. და ხელოვნებასაც შეიძლება როგორც მაგალითად აუტიზმი ვახსენე დღეს, შეიძლება შევხედოთ როგორც გარკვეულ სპექტრს, არავინ არ მოითხოვს რომ რაღაცა კონკრეტულ წერტილზე იყოთ, აქ უბრალოდ უნდა სცადოთ მაქსიმუმი რის გაკეთებაც შეგიძლიათ და Yeah, my advice is to start very simply. Don't overcomplicate it. Take a piece of paper and a pencil, nothing more. Just the basics. And it can be in a school book, that you pick up at the local grocery shop. It doesn't have to be fancy paper. And so if you find that this is successful, then you can kind of add more, as I say, tools for them, such as colored pencils or crayons or paints. But start very simply. მე ვურჩევ მშობლებს რომ დაიწყონ მარტივი საშუალებებით, უბრალოდ აიღეთ ფურცელი და ფანქარი, ეს ფურცელიც კი არ არის აუცილებელი რაიმე ესეთი ძვირადღირებული განსაკუთრებული
რაღაცა ბლოკნოტი იყოს, უბრალოდ შეიძლება იყოს ჩვეულებრივი სასკოლო რვეული და დაიწყოთ აქედან და აი უკვე მოგვიანებით, როდესაც დააკვირდებით და მიხვდებით თუ რა მუშაობს და როგორ მუშაობს, შეიძლება დაამატოთ კიდე რაღაც დამატებითი საშუალებები, ხო? შეიძლება იყოს მაგალითად პასტელები, ფერადი ფანქრები, საღებავები და ასე შემდეგ. So the first step is you really want to you're sort of teaching your child what the rules are of this process. So my suggestion is to start with basic images. A smiley face, for example. საწყის ეტაპზე მთავარი ბავშვს ასწავლოთ, რომ საერთოდ როგორ მუშაობს, რა არის პრინციპები, რას ვაკეთებთ ამ შემთხვევაში. მე ვურჩევ, რომ ეს პირველი ფიგურა იყოს ეგრეთ წოდებული სმაილი, უკვე ქართულადაც მე მგონი ასე ვიყენებთ, ხო? ან ეს ხიმარის სახის, უფრო მშობლიურ ენაზე რა ვთქვათ, გამოსახულებთ. ანუ ხიმილის ნიშნით. I often suggest when you're starting, often in psychology, we talk about three basic emotions: mad, angry, sad, and happy. So in English, that rhymes: mad, sad, glad. ინგლისურ ენაში ხშირად ვიყენებთ ამ სამ ძირითად ემოციას და ეს ინგლისურად ირითმება, ქართულად ნაკლებად. ეს არის ბრაზი, ან შეიძლება იყოს უფრო ძლიერი ბრაზი, განრისხება, მაგრამ ბრაზის ემოცია ავიღოთ, სევდა და სიხარული. აი სამი ბაზისური ემოცია. I often recommend you start with three faces. Take a piece of paper and you can draw all three on one, or make three separate pages. It doesn't matter. Draw a very basic smiley face, two little round dots or circles for eyes, maybe a little curve for the nose, and leave the mouth blank until you're ready to talk with your child. და აი სწორედ აი სამი ბაზისური ემოციის ხატვით გირჩევთ რომ დაიწყოთო, ანუ მე მგონი არა ეს ემოციები არის ნამდვილად უნივერსალური სხვადასხვა კულტურაში, ამიტომ ყველამ ვიცით ღიმილი როგორ უნდა დავხატოთ, ხო? ანუ ძირითადი ბაზისური ესეთი მარტივი ფიგურა, თვალები, შეიძლება პატარა ცხვირიც დახატოთ და ეს მომღიმარი პირი. Sorry, just one quick შეკითხვა შემოგვივიდა და თუ შეიძლება რომ დაგველოდოთ, ანუ რომ შეკითხვებს ერთად გავცემთ პასუხს, ასე ვთქვათ, live-ის ბოლოს. So we have a question from parents, so like probably it's better that we answer all the questions by the end of the live session. Yeah, why don't you just ask it? Sure. Yeah, okay. You want me to ask it now? Sure, absolutely. კი ბატონო, მაშინ ეხაც შეგვიძლია დავუსვათ პრინციპში. ერთ-ერთი მშობელი გწერს, რაც ბევრი მშობლისთვის იქნება ასევე საინტერესო, ჩემს შვილს ფანქრის ჭერა უჭირს და როგორ უნდა მოიქცეთ ასეთ შემთხვევაში, ხო? დარწმუნებული ვარ, ბევრი მშობელია ესეთი. So my child has problems with holding the pen and pencil, so what should we do in this case? She is holding a pen or pencil or is not holding a pen? No, he has difficulty holding. Yeah. Holding a pen or pencil. Yeah. So that is one of the other things I really want to talk about, and that is if your child doesn't have the physical ability to hold a pen or pencil, you can use another part of the body. You can try finger painting if that works. For some children, they love using finger paints. You know, it's non-toxic, it's messy, it's fun for 1,000 reasons for children. ამ თემაზეც დღეს გქონდა დაგეგმილი საუბარი, ამ ნაწილსაც შევეხებოდი. თქვენ გეტყვით, რომ თუ კი ბავშვს უჭირს ფანქრის ჭერა, არსებობს თქვათ ალტერნატიული საშუალებები, მაგალითად არის ასეთი რამ ეგრეთ წოდებული თითების საღებავები, მე მგონი პირდაპირ ასე ქვია, როგორც სახელწოდება გეუბნებათ, პირდაპირ თითებით შეუძლია დახატოს და ეს ცოტა არეულობას იწვევს ხოლმე ამ თითებით ხატვა, თუმცა არის ძალიან სახალისო და ბავშვების უმრავლესობას ძალიან სიამოვნებს. აი თითების საშუალებით ხატვა შეგიძლიათ მაგალითად ეს წადოთ. And it really depends on the reason that your child can't hold a pencil. If it's too small and skinny for them to hold on to, you might think about, I'm just picking up, I have a highlighter here that's much fatter and it might be easier so they can hold it with their whole hand. So sometimes even just making it fatter, wrapping tape around it or something to make it bigger will allow your child to draw. They don't have to hold it, in a certain way just because that's how we're taught in school.
დიახ, ასევე რა თქმა უნდა შეგვიძლია ვისაუბროთ იმაზეც თუ რატომ უჭერს ბავშვს თქვათ ფანქრის ხელში ჭერა თუ მიზეზი ის არის ეს ფანქარი არის უფრო თქვათ წვრილი და იმ ესეთ სტანდარტული პოზით ხო ანუ ამ ფანქრის ჭერა არის პრობლემა როგორც მოითხოვენ მაგალითად სკოლაში და გვასწავლიან შეგიძლიათ მისი მოდიფიცირება ხო ან მორგება მაგალითად ძალიან მარტივად უბრალოდ შეიძლება ესეთი წებოვანი ლენტი ხო ეგრეთ წოდებული სკოჩი თქვათ რამდენჯერმე შემოვატარო და გავუმსხვილოთ ტარი და ამან მისცეს ბავშვს საშუალება რომ იგივე ფანქარი გამოიყენოს. ანუ აი ამ საშუალების მორგებაც შეიძლება ან ალტერნატიული საშუალებების გამოყენება. Go ahead. სკელი ფლომასტრის მიცემა მაგალითად და იმით დახატოს როგორც მაგალითად კეთლის ეჭირა. And it's difficult to control them. Yeah. So that comes with practice and more development. All children start out this way, not knowing kind of where to go. It's all right. It looks like a Jackson Pollock painting sometimes. And you know, it's okay if as long as your child is having fun and enjoying themselves and they don't see like it's a punishment, let them keep going because eventually you'll find a way to communicate through using art. So I think და ზუსტება შემოვიდა შეკითხვის რომ ბავშვს როცა უჭირავს მაგალითად ფანქარი ხელში ან ყველა მიმართულებით ხატავს და ძალიან რთული არის მისი კონტროლი და როგორ შეიძლება რომ რაღაც ფურცელზე ასე ვთქვათ გარკვეული რაღაც ნახატი დავახატინოთ ხო და არ იყოს ესე ყველა მიმართულებით დახატული მე მგონი კეთლინ მოყვა გააცაპასუხე კეთლin you read the question I guess already so there is like one, if like yeah დავამატებ რომ რა თქმა უნდა ხა ბავშვების უმრავლესობა ასე იწყებს არ უნდა კონდეს მოლოდინი ხა ქალბატონმა კეთლინმა ახსენა ერთ-ერთი კონკრეტული მხატვარი ხო ჯექსონ პოლოკი რომელიც იყო აბსტრაქციებს ხატავდა და შეიძლება ამას გავდეს ხო თავიდან ბავშვის ნახატები და არაუშავს ხო ასე ხდება განვითარება ასე ვიწყებთ ხო Yeah, I apologize. I was reading the question in English as it was coming in, so I jumped ahead of you. Okay, so while we were talking, I made a very beautiful artistic face for everyone to see. The reason I leave the mouth off is because I then draw a picture of a smiling face to get that message connected. And then I gesture that I'm happy, right? And then I make a sad-looking face. Kind of, you know, a nice big frowny face. And if you just start with these very basic things, your child can even point to what their mood is in the beginning. სანამ ხა მე თარგმნიდი ქალბატონ კეთლინმა აღნიშნა რომ მე შევქმენი ესეთი მშვენიერი ნამუშევარი ეს რა თქმა უნდა ხუმრობით კიდევ ერთხელ იმის ხაზგასასმელად რომ ჩვენ არ მოგეთხოვება რა იმ ესეთი განსაკუთრებული უნარები თქვათ ხატვის დახატა ეს ღიმეს სმაილი ხო ეგრეთ წოდებული თუმცა პირის გარეშე ხო ეს პირი უკვე შეიძლება დავაკავშიროთ რეალურ ღიმილთან რომ ეს კავშირი დამყარდეს ამ გამოსახულებასა და ემოციას შორის მე შეიძლება შევქმნათ აი ამ სევდის როგორც დავასახელეთ ეს სამი ძირითადი ემოცია ამით გვირჩია დაწყება როგორც გახსოვთ შემდეგ შეიძლება იყოს სევდის და ბრაზის So I've taken this picture this sad face and turned it into an angry face by just putting angry eyebrows in the middle of this picture. ანუ ამ შემთხვევაში ერთი და იგივე ნახატი გამოიყენა შეცვალა ხო ისე რომ ემოცია სხვა ემოცია გამოსახულიყო ან პირველი გავდა ესეთ პოზიტიურს შემდეგ დაახატა თქვათ უფრო მოწყენილი სახის აღნიშნული იმიტომ რომ პირი ესეთი გადმობრუნებული რკალი ხო როგორც დაინახეთ გადაიქცა სევდის აღნიშნულ ემოციად და შემდეგ ეს სევდის აღნიშნული ემოცია გადააკეთა ბრაზის გამოსახულ ემოციად იმით რომ დაამატა ეს შეჭმუხნული წარბები როგორც დაინახეთ. And the idea is once you work with this concept with your child, you know, as long as they start to understand that you're conveying these basic emotions of happy and sad and angry, then you can build on it. You can put happy on one side and sad on the other side and help them understand that there's a continuum of emotions in between. You know, sooner or later, they'll start to tell you how close they are to happy or sad.
და აი ეს შეგიძლია დაიწყოთ ბავშვებთან და უკვე შემდეგში შეიძლება ეს ემოციები უკვე ცალ-ცალკე ფურცელზეც იყოს გამოსახული და ბავშვები უკეთესად აცნობიერებენ, რომ არსებობს ამ ემოციებშიც რაღაცა გარკვეული კონტინიუმი და მე შეიძლება მიგითითოთ, რომ აი დაახლოებით რამდენად ახლოს არის თქვათ იმ სიხარულის ემოციასთან და ასე შემდეგ. The thing about creativity is that children will start to develop their own system if we don't put rules on top of it. So I offer this sort of basic structure as a starting point, but sometimes I like to just put a bunch of crayons and paper on the table or the floor, wherever your child's comfortable, and just let them have some free time. And then go back and ask some questions about it. So even if your child's nonverbal, children often understand language, even if they aren't producing it. So you're going to ask questions about, oh, those colors look very happy. Is that because you're in a good mood? აქვე რაც უნდა აღვნიშნოთ ამ კრეატიულობასთან და ხელოვნებასთან დაკავშირებით არის ის, რომ თუ კი გარშემოყოფები ხო, ანუ ხამ შემთხვევაში მშობელი არ აწესებს ესე ძალიან კაცრ ჩარჩოებს და წესებს და აძლევს ბავშვს გარკვეულ თავისუფლებას, ძალიან ხშირად არის, რომ ბავშვები თვითონ იგონებენ რაღაცებს, ასე ვთქვათ, შემოქმედებითად, ამიტომ ესეც კარგი იდეა, რომ ისეთ მაგალითად სახატავის საშუალებები, პასტელები იქნება, რაც იქნება, შეიძლება ბავშვი განთავსდეს იატაკზე, სადაც მისთვის არის უფრო კომფორტული და თავად შექმნას, ხო, რაღაც ისე, თავად მოიგონოს ჩვენგან დამოუკიდებლად. და აი ეს ამ პროცესშიც, რა თქმა უნდა, შესაძლებელია, რომ თქვენ მიანიშნოთ, რომ ეს ფერები არ არის ესეთი, ვთქვათ, მხიარული ფერები და ალბათ იმიტომ, რომ არ გზნობ თავს კარგად, ხო, რაღაც მსგავსი კომენტარები გაკეთებაც შეგიძლიათ, აქ უნდა გვახსოვდეს, რომ ის ბავშვებიც კი, რომლებიც შეიძლება თავად არ მეტყველებენ, ერთია ის, რომ ბავშვი მეტყველებს და მეორე არის ამ მეტყველების გაგება და რა თქმა უნდა არ გამორიცხავს იმას, რომ შეიძლება ბავშვი არ მეტყველებს, მაგრამ ისმის, რასაც ვესაუბრებით. ამიტომ მაშინაც კი თუ ის არ მეტყველებს, აი მსგავსი კომენტარები არის ძალიან სასარგებლო. Some children don't respond well. They don't like the texture of paint, or they have difficulties holding a pen. Visual art is just one tool that you can use. But if they don't draw or they don't like to draw, think about other ways that your child can be creative. Because I use the word art, but what I really need is creativity. აქვე ისიც უნდა აღვნიშნოთ, რომ შეიძლება ბავშვების ნაწილს ახლა კი ვახსენეთ, რომ მაგალითად ამ თითებით ხატვა როგორც წესი სახალისოა, მაგრამ ვიცით, რომ ბავშვების გარკვეულ ნაწილს შეიძლება არ უყვარს ხატვა, იმიტომ რომ აქვს შეიძლება თუნდაც ფანქრის ჭერის სირთულე, ან შეიძლება ტექსტურა თვითონ მოძრაობის შესრულების სირთულე, ან მოძრაობის სირთულე, ან თვითონ არ სიამოვნებს ეს შეგრძნებები, ხო, რაც ამ საღებავებს უკავშირდება. და ასეთ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, დღეს ხატვა ვახსენეთ, მაგრამ ხელოვნება არ არის მხოლოდ ხატვა და რეალურად ხელოვნებას ვიყენებ და ანონსის ხელოვნება ქონდა, მაგრამ უფრო მეტად კრეატიულობაზე უნდა გავაკეთოთ აქცენტი, ან შემოქმედებითობაზე და ეს შემოქმედებითობა, რა თქმა უნდა, გაცილებით მეტია, ვიდრე ხატვა. უფრო სხვა ფორმებიც აქვს და არ არის აუცილებელი იყოს მაინც ხატვა. Some children really like playing with sand, and it can be therapeutic sand, or it can be sandbox at a beach or outside, in a sandbox somewhere. That can also be used. მაგალითად, ბავშვების ნაწილს, ამაზე ალბათ დაგვეთანხმება ბევრი მშობელი, მოსწონს ქვიშით თამაში, ეს შეიძლება იყოს ეგრეთ წოდებული თერაპიული ქვიშა, მე მგონი ასეც უწოდებთ, ხო? ან მაგნიტური, ხო, ესეთი თერაპიული ქვიშა, ან რეალური ნამდვილი ქვიშა, რომელიც შეიძლება სანაპირო და კონდეს და მოგიწოდებოდეს ხელი. So if there is one type of sand that is kind of moist that you can buy in a lot of children's shops, and it's just it holds together a little bit better. It feels like damp sand to me. So I was working with a child who was using this kind of sand, and I asked him to make a picture of us, to just draw the two of us as we were talking in therapy. And he took the sand and he squeezed it together and made one smaller one and one bigger one. And I said, oh, is that me? And he said, yeah. And so I said, oh, well, why don't you tell me about your family? And
tell me about your family is a pretty complex thing. You can interpret that different ways. In his case, he squeezed together images of both of his parents and 3 siblings. And then he looked at me and he smashed one of the siblings' little sands. That's huge communication. I am a ქვიშასთან დაკავშირებით კავტო კეთილი აღნიშნავს, რომ მეგონი ჩვენთანაც არის, მეც მინახავს, რომ არის ეს ფერადი ქვიშებია ეს კი. ფერადია და კიდე ზოგიერთი არის კინეტიკურ ქვიშას ეძახიან თუ სწორად. კინეტიკურია, კი ბატონო, კინეტიკური ქვიშა, რომელიც თითქოს ეკრობა, ხო, ერთმანეთს ალბათ თქვენც გინახავთ ნაწილს, აი განსაკუთრებით ასეთი ქვიშა ბევრ ბავშვს მოსწონსო და გარდა ამისა ერთ-ერთი ასეთი მაგალითი გაგვიზიარა, რომ მუშაობდი ბავშვთან, რომელსაც არ მეტყოლებდა და ვთხოვე რომ და შეექმნა ხო ანუ დავეხატე თუ შეექმნა მოკლედ ჩემი და მისი გამოსახულება და მან აი სწორედ ასეთი ქვიშის საშუალებით გააკეთა ერთი უფრო თქვა რაღაც დიდი გროვა მეორე ნაკლები და მე ვკითხეო რომ ეს დიდიო მე ვარო და მიანიშნა რომ ნამდვილად ის იყო შემდეგ ვუთხარიო რომ ახლა შენი ოჯახის თქვა სურათი მიჩვენეო ეს თვითონ ეს დავალება საკმაოდ რთულია ბევრნაირად შეიძლება ინტერპრეტირება მაგრამ რაც ამ ბავშვმა გააკეთა იყო ის რომ ეს 2 გროვა შექმნა მშობლების, მერე 3 თავისი დაძმის და ერთ-ერთ დაძმის აი ქვიშის პატარა ნაგებობას, მერე ზემოდან ასე ვთქვათ, დაარტყა და დაანგრია, ხო? ესეც ალბათ ინფორმატიულია. ესეც ნამდვილად იყო კომუნიკაცია, ხო? კომუნიკაციის საშუალება, ბევრი რამ გამოხატა ამ ბავშვმა ამ კონკრეტული კი ბატონო, ფერადი ცამების like play-dohs can be used also. ფერადი ცამები ძალიან კარგად გამოიყენება ამ მიმართად. So we have a question. ერთი შეკითხვა გვაქვს. თუ არ ვცდებით იგივე მშობელი გვწერს, რომ თუ ბავშვის ასაკი არის 6 წელი და 9 წელი. ასეთ შემთხვევაში რამდენად სწორად იქცევა. So if like one of the parents is asking about the ages of children, like they are 6 and 9 years old, and if she can probably use this technique. And maybe also we can talk about like the colors they are using, if it has an impact. და მაგალითად ფერების გამოყენება როგორ ხდება მაგალითად, ან თუ აქვს რამე მნიშვნელობა ამ მიმართულებითაც რო კომენტარი ვითხოვოთ. Absolutely. You can do this at any age, with any age child. And again, think about your child's level of development. So I think less about their age and more about their developmental age. And if they show an interest in communicating, if what they're doing is intentional, then they are trying to communicate, then we should try everything we can to meet them halfway. ამ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ ასაკზე მეტად მნიშვნელოვანი ბავშვის განვითარების დონე და საერთოდ ხა ეს აქტივობები ყველა ასაკში არის საინტერესო და ყველა ასაკისთვის არის შესაძლებელისი. მნიშვნელოვანია გვახსოვდეს, რომ თუ კი როდესაც ბავშვი რაიმეს გამიზნულა და აკეთებს, ეს ნიშნავს, რომ ამით ცდილობს ჩვენთან კომუნიკაციის დამყარებას და ჩვენს ყველანაირ რაც კი არსებობს საშუალება ეს ქვიშა იქნება თუ საღებავი თუ რაც იქნება, უნდა რაღაცნაირად ჩვენს იმ მიმართულებით წავიდეთ და ამ კომუნიკაცია, იმიტომ კომუნიკაცია სჭირდება ყოველთვის მეორე მხარე და ჩვენც რო ხელი შეუწყოთ მას ამის წარმატებით განხორციელებაში. So some children don't respond to shapes in images. They respond to color. And so if that's what draws them, what helps them to connect to the world, let's give them a whole bunch of colors. Give them a big box of crayons or colored pencils. And again, you don't have to buy expensive tools for any of this. Use what is available. And maybe they'll just use a particular color to scribble. Doesn't have to be a shape or anything recognizable. It's just a splash of color on a page or paper, or this sidewalk, chalk on a sidewalk. And what I suggest is that you pay attention to your child's body language when they use different colors, because colors create emotion in people in general, adults as well as children. And in the way we assign colors may not be the same way your child assigns colors. So black isn't necessarily a negative color.
ზოგიერთი ბავშვი შეიძლება აი ამ კონკრეტული გამოსახულებების და ფიგურების ნაცვლად უფრო მეტად იყენებდეს, ეყნობოდეს თავად ფერებს, ანუ ფერების საშუალებით უფრო ახდენდეს კომუნიკაციის. ასეთ შემთხვევაში რეკომენდებულია რომ მივცეთ ბავშვს ბევრი სხვადასხვა ფერი, ეს შეიძლება იყოს საღებავი, შეიძლება იყოს ცარცი მაგალითად, რომელთაც გარე თქვათ რაღაცა ტროტუარზე შექმნის დახატავს. კიდევ ერთხელ აღნიშნავთ, რომ არ არის აუცილებელი რაღაცა კონკრეტული ფიგურა იყოს, ესეთი იდენტიფიცირებადი, შეიძლება იყოს აი ესეთი ნაჯღაბს რო ვეძახით, ნაჯღაბს ცოტა ცუდი კონოტაცია აქვს ქართულში. აი ესეთი უბრალოდ თქვათ ხაზების გავლება, რომელიც არ წარმოადგენს ფიგურას, ხო, რაღაც თავისუფალი ხატვა. და ასეთ შემთხვევაში მე გირჩევთო, რომ დააკვირდეთ ბავშვის სხეულის ენას და დააკვირდეთ როდის რა ფერს ირჩევს და აქვე ჩემი ძალიან მნიშვნელოვანი რამ თქვა რომ ჩვენ შეიძლება რაღაცა ფერებს ვაიგივებთ კონკრეტულ ემოციებთან, მაგრამ ეს არ ნიშნავს რომ ბავშვისთვისაც ეს ფერი კონკრეტულად აი ამ ემოციას აღნიშნავს. მაგალითად შავი ფერი ხშირად ახლა ბევრი ადამიანისთვის ასოცირდება რაღაცა ნეგატიურთან, მაგრამ თუ ბავშვი შავ ფერს იყენებს, ეს არ ნიშნავს რომ აი ეს ცუდ ხასიათზეა. ამიტომ მე გიშჩევთო რომ აი ამ პროცესში როცა ის ფერებს არჩევს და ამ ფერების საშუალებით ახდენს კომუნიკაციას, რაღაც საკუთარი აზრების განცდების გამოხატვას დააკვირდით და დაახლოებით რა ტიპის ემოციებთან არის უფრო მეტად კავშირში ესა თუ ის კონკრეტული ფერი. კი ბატონო, კიდევ შეკითხვა შემოვიდა ისევ ფერებთან დაკავშირებით, რომ სპეციალისტები შეიძლება სხვადასხვა ფერს, ესე ვთქვათ, სხვადასხვა ემოციებთან აკავშირებდნენ და ამასთან დაკავშირებით Kathleen-ის აზრი აინტერესებთ. So Kathleen, like if you have read the message in the inbox, so like they are asking again about the colors. And color is so fascinating because it does create mood for all of us. We have strong reactions to colors. Whether we're conscious of it or not, and children do as well. Sometimes children will absolutely refuse to wear a color for a while, and then they'll change their mind about it. They'll go through phases where they like a color, they're very attached, and then not. And that's often tied to development. What I do want to say is, don't assume that the way you interpret colors is the way your child does. You have to really pay attention to how he or she is doing it. ფერებთან დაკავშირებით შეიძლება ითქვას, რომ ფერები ძალიან დიდ გავლენას ახდენს ჩვენზე, მათ შორის დასრულ ადამიანებზე, ისე შეიძლება ამას ვერც ვაცნობიერებდეთ ჩვენს ღუნება განწყობილებაზე და ბავშვების შემთხვევაშიც ასეა, თუმცა აი კიდევ ერთხელ რაც ფიქრობ, რომ არის მნიშვნელოვანი, რომ გვახსოვდეს, არის ის, რომ ის ფერი, რომელსაც ჩვენ ვუკავშირებთ რაღაცა კონკრეტულ ემოციას, არ უნდა დავასკვნოთ ავტომატურად, რომ ბავშვისთვისაც ზუსტად იმ ემოციას აღნიშნავს. ხო, კარგს თუ ცუდს. ანუ ინდივიდუალურია, ძალიან ინდივიდუალურია და გარდა ამისა, ალბათ ყველა მშობელი დაკვირვებია იმას, რომ ბავშვებს აქვთ ხოლმე ეს პერიოდები, რაღაც ამოჩემებები კონკრეტული ფერის, უყვართ და სურთ, რომ რაღაც იმ ფერის ტანის სამოსში გამოეწყონ, ან იმ ფერის რაღაცები შეიძინა და მერე იცვლება ეს მათი უპირატესობები, შემდეგ რაღაცა სხვა ფერი ხდება წამყვანი, ესეც ნორმალური განვითარების ნაწილია. I often create a mood board for children. So I talk about where their mood is on a regular basis, if they are frustrated at school, if they don't like their teacher or they're fighting or they're bullied, and I'll ask them what color that means. So if they can understand language, I let them choose the color and say they choose purple. Then purple is the color we use to represent something negative. And then I say, think of your best friend or think of your favorite treat in the whole world. What color is that? And I let them again choose. And this is how we start to build an understanding about moods and colors. მე ზოგ შემთხვევაშიო ვიყენებ აი ესეთ ეგრეთ წოდებულ თქვათ ემოციების ან გუნება განწყობილების დაფას, რომელზეც შეიძლება დავიტანოთ სხვადასხვა ემოცია, განსაკუთრებით, თუ ბავშვს ესმის
ეს მიმართული მეტყველება, ასეთ შემთხვევაში შეიძლება ვკითხო, რომ აი კონკრეტული ემოცია, რომელიც თქვა განიცადა სკოლაში, შეიძლება ის იყოს იმედგაცრუება თუ სევ და რა ფერია, რომელი ფერი შეუსაბამოთ ამ ემოციას და შეიძლება მაგალითად აირჩიოს იასამნის ფერი, ხო? ეს ფერი ხა ვიღაცისთვის შეიძლება ძალიან დადებითია. და მაშინ ვიცით უკვე რომ როდესაც ამ ემოციაზე ვსაუბრობთ, აი ამ ფერს ვიყენებთ, ხო? შეიძლება შენი საუკეთესო მეგობარი ასოცირებული იყოს რაღაცა კონკრეტულ სხვა ფერთან და ასე ვქნით აი ამ პალიტრას, ხო, კონკრეტული ემოციების შესაბამისად. კი ბატონო, ისევ შეკითხვა იყო შემოსული, რომ აი თქვათ სპეციალისტმა როგორ უნდა დაიწყოს მუშაობა, რომელი ფერები არის რეკომენდირებული, ან თქვათ რომელი ფერი რას ნიშნავს და ამ შემთხვევაშიც ანუ კეთლინის პასუხის პერიფრაზირებას გავაკეთებ ისე, რომ მნიშვნელობა აქვს ფერს, ანუ თვითონ ბავშვი რა მნიშვნელობას ანიჭებს, ხო? რომ მისთვის რომელი ფერი რომელ ემოციასთან ასოცირდება და ესე ჩვენ არ ვკარნახობთ, ეს თქვათ რომ ეს ფერი არის თქვათ ამის ამსახველი და ასე შემდეგ. Kathleen, so I read the questions in Georgian and I paraphrased your what you just explained, that it's not about like what kind of meaning child gives to the colors. We are not dictating them like which color they need to use. I'm sorry, I didn't see the question. What was the question? So it was. Did I answer the question without realizing it? Yeah, it's a little more about colors and their explanation. So. Well, I'm glad we're in agreement on this anyway. Yeah, there's a lot of information you can find online about color theory and what different colors mean. And this is big business. There's an actual reason that they make these bright colors at McDonald's, because most people don't find it resting. And what that means is people eat and leave. They want to leave that environment more quickly, which means more turnover and more business for customers. ამ ფერებზე ბევრი საუბარი შეიძლება, ანუ ფერების შესახებ არსებობს თქვათ სხვა თეორია, მაგალითად ის თუ რატომ არის ტრაფიკების ობიექტებში, მაგალითად McDonald's-ში უფრო ესეთი მკვეთრი ფერები, იმიტომ რომ არ მოქმედებს დამამშვიდებლად ადამიანზე და იდეა და სურვილი არის, რომ მათ რაც შეიძლება კლიენტმა, ანუ იქ მსურვილ კლიენტმა რაც შეიძლება მალე მიირთვას ეს თავისი საკვები და დატოვოს იქაურობა, იმიტომ რომ ყველაფერს There was also a research a long time ago, 30 or 40 years ago, that showed that green was a very calming color and promoted healing. So what we saw are hospitals around the world where the rooms of hospitals were painted green and sort of a blue-green most of the time. What's interesting is over time, what we've discovered is that adults, like children, have very specific responses to color, and they aren't the same the world over. They aren't the same between you and me. So by painting it this green color, some people felt better and calm, and others were very uncomfortable and just wanted to leave. დაახლოებით 30-40 წლის წინ იყო კიდევ ასეთი კვლევის მონაცემები, რომელიც მიუთითებდა და ამტკიცებდა, რომ მაგალითად ეს მომწვანო ელფერი უფრო ხელს უწყობდა ადამიანის მალე გამოჯანმრთელებას, დამამშვიდებლად მოქმედებდა მასზე და ბევრი საავადმყოფო სწორედ ამ ფერში გადაიღება. თუმცა მომდევნო წლებში და რასაც დაკვირვება გვიჩვენებს არის ის, რომ ფერები ერთნაირად ნამდვილად არ მოქმედებს ადამიანებზე და ვიღაცისთვის შეიძლება მართლაც ასეთი ეფექტი კონდეს და სხვა ადამიანისთვის იყოს პირიქით, თქვათ, უფრო არაკომფორტული გამაღიზიანებელიც, ხო? ამიტომ რაც მანამდე შეაღნიშნა, ძალიან ინდივიდუალურია ამ ფერების ზეგავლენა. ხო, ინდივიდუალური მიდგომა ასეთ შემთხვევაში ანუ ბავშვებთანაც ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი. So that's why individual approach is very important with children and most effective. Სადიდი მადლობა, ძალიან საინტერესო შეკითხვები შემოვიდა. მე მგონი ისეთი რომ უმეტესობა მსმენელსაც აინტერესებდა. კეთლინს მინდა ვთხოვო, რომ რამე დამატებითი კომენტარის გაკეთება ხო არ უნდა, ვთქვათ, ისეთი რეკომენდაციის გაზიარება, რომელიც ვერ მოასწრო პირობითად. Kathleen, any additional comments, recommendations you would like to share? No, I want to emphasize that it's very individual and that you have to pay attention to the responses of that child. If art doesn't work for everyone, so if it doesn't work for your child's case, you can try other creative mechanisms like music,
listening to different happy music, sad music, creating playlists for children to try. You can try dance and see if that's something that allows a child to be more creative. I know it's every parent's nightmare to give a child a drum, but banging on a drum can be very therapeutic and allow children to communicate in a different way. მინდა აღნიშნაო, რომ კიდევ ერთხელ გავიმეორო, რომ როდესაც ამ ხელოვნებას და კრეატიულობაზე ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ამას ბევრი ფორმა აქვს, ამიტომ შეიძლება სხვადასხვა რამს ვცადოთ, რაც კონკრეტულად თქვენი ბავშვის შემთხვევაში იქნება გამართლებული. ერთ-ერთი ასეთი ახლა ხატვაზე ვისაუბროთ, მაგრამ ამის ალტერნატიული გზა არის კიდევ, თქვათ, მუსიკის გამოყენება, შეიძლება გქონდეთ ეგრეთ წოდებული პლეილისტი, ანუ სიმღერების ნაკრები, კრებული, რომელშიც იქნება, თქვათ, სევდიანი სიმღერები, სასიხარულო ესეთი სიმღერები, რომლებიც მიუთითებს იმაზე, თუ როგორ თქვათ განწყობაზე ადამიანი. ცეკვაც არის ერთ-ერთი ასეთი საშუალება, კარგი კომუნიკაციისთვის. ასევე ქალბატონმა კეთილმა აღნიშნა, რომ მე ჯერა და ვიცი, რომ აი ეს ეგრეთ დოლის, ხო? ანუ დოლის ყიდვა არის ალბათ მშობლებისთვის ყველაზე ნაკლები რა, ყველაზე ბოლოს რაც მშობელს სურს რომ გააკეთოს, რომ ბავშვი ყიდოს ეს დოლი, იმიტომ რომ ვიცით, რომ ძალიან ხმაურიანია, ცხადია და მეზობლებისთვისაც შეიძლება, თუმცა ესეც არის ძალიან კარგი საშუალება, იმიტომ რომ აი ამ დოლზე დარტყმაც შეიძლება იყოს გამოყენებული ამ კომუნიკაციის მიზნით. We have another question. როგორ შეიძლება ბავშვი დამაინტერესოთ ხატვით, თუ მას არ აქვს სურვილი? შეკითხვა შემოვიდა ესეთი. So how can we make child get interested in drawing if he or she does not have any interest in it? Well, I would say the way you kind of promote interest is by doing it yourself. Sitting down, just leave paper and pencil out and start drawing every day. It doesn't have, again, no one's expecting you to hang this, in a beautiful frame in a museum. Just start drawing. It's great therapy for parents as well. And what you'll find is your own emotions come out. But the more you do it and your child sees you having fun, the more they will recognize that as a possible way to communicate. ინტერესის გაღვივების ერთ-ერთი საუკეთესო გზა არის ის, რომ მშობელმა თავად გააკეთოს ამ კონკრეტული აქტივობის მოდელირება, ხო, როგორც ჩვენ ვამბობთ ხოლმე ხშირად, ანუ მარტივად რომ ვთქვათ, თქვენ აიღეთო ეს ფანქარი, ფურცელი და უბრალოდ ყოველდღე დაიწყეთ ხატვა. ამაზე უკვე ვისაუბრეთ, რომ არ არის აუცილებელი ეს ნახატი შექმნათ რაიმე ისეთი ღირებული, რომ ჩარჩოში ჩასასმელად და სადმე მუზეუმში გამოსაფენად იყოს გამზადებული, მაგრამ როდესაც ბავშვები ხედავენ რომ მშობელი არის რაღაცით დაკავებული და აინტერესებული, ხშირად უჩნდებათ ხოლმე ინტერესი და სწორედ ეს არის ერთ-ერთი კარგი საშუალება, რომ მასშიც გააღვივოთ ინტერესი და გარდა ამისა, თვითონ მშობლისთვის, ახლა ჩვენ ბავშვებზე ვსაუბრობთ ძირითადად, მაგრამ მშობლისთვისაც აი ამ ხატვას აქვს გარკვეული თერაპიული ეფექტი ხშირად და ჩვენს როგორც მშობლებსაც გვეხმარება საკუთარი ემოციებისგან დაცლაში და მათ გამოხატვაში. Your child might just they might just want to sit and watch you for a while. Give them praise for every act that they're doing that shows something good. If they pick up a pencil or a crayon, give them a piece of paper and then just keep doing what you're doing. So don't expect, communication takes time, so don't expect perfection right away. Just let the process evolve on its own. შეიძლება ბავშვი თქვათ პირველ ეტაპზე უბრალოდ დაჭდეს და გაკორდებოდეთ, გიყუროთ, თქვენ როგორ ხატავთ, მაგრამ ამ დროსაც მნიშვნელოვანია რომ წავახალისოთ ნებისმიერი თქვათ მცდელობა ან ინტერესის გამოვლენა, ხო? მაგალითად თუ შეატყვეთ რომ თვითონაც თქვათ მომდა მიაწოდეთ ეს ფანქარი, ხო? ანუ შეაქეთ ამისთვის და გახსოვდეთ რომ კომუნიკაცია, რა თქმა უნდა კომუნიკაციის განვითარება სჭირდება გარკვეული დრო, არ უნდა ქონდეს მოოდინი რომ თქვათ მაშინ სრულყოფილად მოხდება ეს, მაგრამ აი ეს ეტაპობრივად შეიძლება რომ მე დაინტერესდეს ნელ-ნელა და იქცეს ეს კონკრეტულად ხატვაზე რა ხანსაუბრობთ, ხატვა ამ კომუნიკაციის ერთ-ერთი საშუალება. ბატონო, დიდი მადლობა შეკითხვებისთვის.
Thanks for the questions and მე მგონი რა ვიცი ძალიან ისეთი საინტერესო შეხვედრა გამოგვივიდა, ბევრი შეკითხვები შემოგვივიდა, დაინტერესდნენ მშობლები ამ თემით, იმიტომ რომ ნამდვილად ესეთი საჭირო თემა არის, განსაკუთრებით იმ ბავშვებისთვის, ვისაც აქვთ მეტყველების შეფერხება და უჭირთ ასე ვთქვათ კომუნიკაცია და დიდი მადლობა მინდა მოუხადოთ ჩვენ ერთგულ სტუმარს და წარმატებული დღე და კვირა გისურვოთ ყველას. So thanks a lot for the questions. It was very interesting live, I guess, because we had a lot of questions and it was very useful topic for many of the parents. So thanks, Kathleen, for being with us, and I wish everybody like happy week. Yes, go out in color. Have a great week. Yes. This.